მოგისმენი აქჭერ რა სიძულვილიც ო გამოთქმული სექსუალური უმცირესობის მიმართ. ამჯერ ამით ვარ გაკვირვებული. ძალიან ძიმე იყო ამ ყველაფრის მოსმენა ჩემთვის. იმდენად რთული იყო, რომ ემოციებს ვერ ვიკავებ. მე მქვია თავისუფლება. ვცხოვრობ საქართველოში, ვარ საქართველოს მოქალაქე. იყო დრო, როდესაც ძალიან რთული იყო, ანუ ამ ქვეყანაში ჩემთვის ცხოვრება ძალიან რთულია საერთოდ. მაგრამ ჩემი თავისუფლება, რომელიც ჩემშია, ასეთ იმ თავისუფლებამ მითხრა, რომ მე არ ვარ უმცირესობა, მე ვარ თავისუფლება. და როცა შენ ხარ თავისუფლება, შენ ხარ უმრავლესობა. მე მაქვს ძალა თავისუფლების და არ მიშინი არცერთი ძალის. ეს არის ჩემი მომავალი, ერთი ადამიანის მომავალი. მე დავქორწინდები საქართველოში, მეყოლება ჩემი გენდერის მეუღლე, მსგავსი შვილი საქართველოში. იქნება ეს კანონი, იმიტომ რომ მომავალს ვერანაირ ვერ შეცვლის, მომავალი თვითონ ცვლის ყველაფერს, ადამიანებსაც. და უბრალოდ მინდა გუთხრა ლგბტ ადამიანებს მიმართო, რომ მე ისინი ყველანი ძალიან მიყვარნან, რომ ისინი არიან ჯანმრთელები და ისინი არიან ჩემი და თავისუფლების საყვარელი პიროვნებები. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.